უნდა აფინანსებდეს. მე მგონი რელიგიური წარმომადგენლობა არის, ცალკეა რელიგიური წარმომადგენლობა, მაგრამ კონკურენტის მიხედვით გარკვეულ რელიგიებს უნდა აფინანსებდეს. მაგრამ ახლა მართლმადიდებელი ქვეყანა ვარ და რა თქმა უნდა მისასალმებელია, რომ წინა პლანზე იყოს მართლმადიდებელი ეკლესია. მე მგონი, რომ არ უნდა აფინანსებდეს. უფრო რადგან იმიტომ, რომ ეკლესიაზეა, ეს არ ხალხზეა შემოწირულობა და რაღაცა. მე მგონი, ხალხი უფრო უნდა დაეხმაროს სარწმუნოების მხრივ, ვიდრე რატო არ უნდა აფინანსებდეს. ისეც უნდა დააფინანსოს და სხვა სარწმუნოების ყველა. არ არის მართალი, მარტო მართლმადიდებლობაზე არ უნდა იყოს. უნდა იყოს ყველა სარწმუნოებას. რაც კი ალბათ. დააფინანსოს, რა პრობლემაა? რატო არ დააფინანსოს? თუ აქვს საშუალება და თუ აქვს გაწერილი გეგმები, რომ შეიძლება, რომ თანხები აქვს მოიძიონ, შეიძლება დააფინანსოს. მე მგონი, არ უნდა განსხვავდებოდეს რელიგიის მიხედვით, არ უნდა განასხვავონ. შეიძლება იყოს კათოლიკურიც. მართლმადიდებლური ყველას უნდა დაეხმაროს თუ აქვს საშუალება. რატო არ უნდა დააფინანსოს? აბა, როგორ არა? სალოცავია და ჩემი აზრითაც არ უნდა ფინანსებდეს, იმიტომ რომ საპატრიარქოს დარინა დიდი დაფინანსება აქვს და აღარ არის საჭირო მე ასე ვფიქრო. არ ვიცი რა. არ ვიცი. ვერ გეტყვი, თუნდა აფინანსებდეს, ასე მგონია მე. ეს არ მხოლოდ მართლმადიდებლური ეკლესიის არ უნდა იყოს, მე ფიქრობ რომ ყველა ეკლესიისთვის თანასწორად უნდა იყოს ეს. არავითარ შემთხვევაში. რატო ფიქრობ და მაგს აქვს სხვადასხვა ის დანარჩენის შემოწირულები და ის აი ისინი ეყოფა მაგას, მე მგონი. კი, რა თქმა უნდა. საერთოდ უნდა, მაგრამ თუ აკეთებენ თუ არა, ეგ უკვე არ ვიცი. საერთოდ ორივეც უნდა არიანათ, მართლმადიდებლებიც არიან, კათოლიკებიც, რავით, მე მგონი ორივე თანაბრად. არა, ეკლესიებს საერთოდ არავინ არ უნდა აფინანსოს, იტყობ რომ თავისთვის. რავი, ეკლესია, ყველა წარმომადგენლებს ეკლესიას უნდა აფინანსებდეს, რა თქმა უნდა. უნდა დაფინანსებდეს, მე მგონი. ანუ თუ თავის ქალაქისთვის აფინანსებენ, რო ხალხი შევიდეს, გამოვიდეს. რა თქმა უნდა. Ну, რაც უფრო ბევრი ეკლესია იქნება და უფრო ლამაზი იქნება და კარგი იქნება, მით უკეთესი იქნება.